ხო? გადაწვიდე რომ მუსიკოსი გახდე. მუსიკოსი არა ის გახდები, შენ სიმსვალი იქნები ჩემსავით. ბოდი შენაირი არ არის. გავიგე, მაგრამ ჩემს მეერე ვინ დაიცავს ახალობაში? კარგი, წადი ქალაქში, ოღონდ იცოდე თუ არაფერი გამოგივა. უკან დაბრუნდები და მუსიკაზე ხმას არ ამოიღებ. ერთმა ძაღლმა სოფელი დატოვა. აი. ლექსა თუ დავიჯერ, თოლიანი ვთაი ჩვენი გახდება. მულტფილმს ახმოვანებენ. ენგუს კატა. ვანიკო თახნიშვილი. გლის ლეგვები ყო არ მდერა ენგუს კატერგუდი. შეიძლება რომ ჩემი მუსიკის მასწავლებელი გახდე? აჩიკო სოლოღაშვილი. შასი არა, ჩემი ჭიშკარია. აი ჩირო მე ისა. არა რა ეგარა. ეს ეგ მიგუმეტეს არა? ამაზე რა სიტყვი? სოფოლი ჟარაძე. ცოტაც მოიტმინე. ენზადე. გოუ. თელქალაქსა ბუღია ადინე დაქმოვითრიე. ტენგო და ბაქარი. დავზიალდებით ახლავე. ალო. ზუსტარი შექმნელებისგან. როკ ძაღლი. 4 მაისიდან.